გამარჯობა მეგობრებო, მოდით ვნახოთ როგორ გამოიყურებოდა ჩემი დაბადების დღის ტორტი. TikTok-ის აზრით აბა ვნახოთ და რა თქმა უნდა ამას ძალიან ბევრი ლაიქი უნდა. აბა ვნახოთ, როდის მაქვს დაბადების დღე? 25 აგვისტოს. და დავაჭიროთ და ვნახოთ რა გამოგვივა. აუ, როგორ მაინტერესებს, ნეტა ძალიან ლამაზი იყოს, რაღაცა ზემოდან რა ადევს, კივი ადევს თუ კალბასი ადევს თუ კიტრი ადევს, ვერ გავიგებ, მაგრამ ძალიან ლამაზიც არ არის. მოდი, აბა ვნახოთ როგორ გამოიყურება მილენას დაბადების დღის ტორტი. აბა ვნახოთ მილენას დაბადების დღის ტორტი. აბა მაინტერესებს 24 აპრილი როგორ გამოიყურება. მილენას დაბადების დღის ტორტი გამოიყურება აი ასე, მაიმუნით თავზე. მაიმუნია? თუ დათუნია? მე მგონი მაიმუნია, ხო? აბა კიდევ ერთი ტორტი ვნახოთ კამილას ტორტი ამჯერად. აბა ვნახოთ კამილას ტორტი. კამილას აქვს დაბადების დღე ივნისში, 7 რიცხვს. აბა წავიდა. აბა ვნახოთ როგორი ტორტი გამოვა. აუ, ორი ადამიანი ცეკვავს თუ დარბის და მხიარულობენ მოკლედ და კონკრეტულად. ბევრი ლაიქები და კომენტარები, დამიწერე შენი დაბადების თვე და რიცხვი და გავაკეთებ შენ ტორტსაც. სამ ადამიანმა დამიწეროს, პირველი სამი ადამიანი ვინც იქნება, იმას გავუკეთებ. რა თქმა უნდა, 1000 ლაიქის შემდეგ.